Фу, какашенька, братишка, чё, как оно? Да, да, дхэл чё, ну и там ещё это Roblox садзе, именно Squid Game. Ой, блин, да, и тот. Так, эсэгэ. Заан-заан бэури, гитхолоб, да. Roblox садзе, роди сиктэма, да, агэ Roblox садзе, магам. Roblox садзе, сару игэбдэ, тимдоро, радга, рамдэна, та, звисти, агарари с актуалур. Ну, хобас, чё, хваш, гана Roblox садзе, ану, именно Squid Game, да. Чё, Roblox чё, там ещё, холод, там, холод, Squid Games. Амитомат Roblox-ში არ ვიცი რომელი თამაში მოგვიზიდავს რომ გავაგრძელოთ Roblox-ში ოღონდ სხვა თამაში რამე მსგავსი ჩიკი-პიკი თუ იცი შეგიძლია დამიწერო კომენტარებში და თუ მოგვეწონება რა თქმა უნდა გავაგრძელებთ დღეს ვითამაშებთ იმენა ინსტინურ Squid Games ალბათ ბოლოჯერ თუ გვინდა რომ გავაგრძელოთ მაშინ არ ვიცი დავალაიქოთ, ნახოთ რამდენი ვიქნები, რამდენს მოგეწონება Squid Game-ზე, მაგრამ ძალიან დიდი განახლებები იყო. ესე იგი, შეხედე იმ პატარა წითელ ჩუჩულიკიანებს. აი ეს წითელი ჩუჩულიკიანები უკვე კლავენ ადამიანებს. ანუ არამედ ბოტი კლავს უკვე, ხვდები? მე რა შუაში ვარ, ბრაჩიშკა? ხოდა ადრე ხო ასე ვთქვათ, თვითონ მექანიზმი კლავდა, ხო, ანუ ადამიანებს. ეხლა კიდე იმენა ლინა შუბი. ეხა კიდე იმენა მოთამაშეები არიან წითლებში ჩაზმანული. ხვდები ბრაჩიშკა, რაც მომენტ მე მგონი უფრო რეალურს ხდის თამაშს. ანუ არამედ კიდევ ერთხელ ვთქვი მექანიზმი კლავს, თვითონ ეს ჩუჩულიკი ადამიანები კლავს წითლებში. როგორც ანუ თვითონ სერიალში ხდება. დეაღ, მე მგონი კაია, მაგრამ ნახოთ, რაღაც განახლებები იყო. ნახოთ, გადავიდეთ ახლა შემდეგ ეტაპზე, მე იქითა ეტაპზე, მე აქეთა ეტაპზე და ვნახოთ რა გამოგვივა. так, ბრატიშკა, კიდევ იმას ვიტყვი, თუ არ იცი, ყოველ შემთხვევაში გვინდა, ამიტომ ჩვენზეა დამოკიდებული, შეგვიძლია ამოუჭრათ ნებისმიერი მომენტი, გავაკეთოთ მიმი და ავტვირთოთ ჩვენ ჯგუფში Facebook-ზე, ფსიქაიდან. აღწერაშიც არის ეს ჯგუფი. შეგვიძლია გადავიდეთ და მან დავდოთ მიმაძეები, ანუ მიმები. ხო და რის შემდეგაც მე რეგულარულად მომენტები ხოლმე ხარ გავაკეთებ, რეაქციებს დავდებ და პაბრანიემ. ნუ სიტუაცია არ ვიცი რამდენად საინტერესო იქნება, ამიტომაც short devos night ბრატიშკა. შეზია დამოკიდებული, დიახ. არ ვიცი, ალბათ იქნება საინტერესო. მე მგონი უნდა იყოს საინტერესო. ამიტომაც როგორც კი აგროვდება ჩიკი პიკურად ჩინურად მიმები, ჩინური რაშუაში იყო. აუცილებლად იმას ვიზავთ. გავაკეთებთ station reaction. დიახ. так, კარგი, აქ ესე იგი რა ხდება? აი ეს რაღაცა ახალია, ხო მე მგონი? რა ხდება? ჩო? არც დაწერა, თო, კი არ დაწერა, მაგრამ ინგლისურად დაწერა. короче, არ ვიცი, სადღაც ადიან და მეც ავდივარ. ეს რაღაც ახ ბალინ წავიქი. ეს რაღაც ახალია, ხო მე მგონი? ეს ჩერეშურ ახალია. ბალინ, ყველაზე ვით რატო ადის გაფიცებ? так. ой. ხო, ავედი end. ანუ რა ჯანდა ხდება გაფიცებ? ანუ მართლა ვერ მივხვდი ეს რაღაც ახალია, ეგ რაღაც არ მახსოვს. აჰა, ვაფშე სულზე ვითავარ end. ხელი უკარი, მაგრამ რატო უკარი ხელი? ეც ვერ მივხვდი ვაფშე, თუ მივხვდი, აბა მითხარი. ხატი როგორი? ო! გასაგებია. ოპა. აქ ერთმანეთს კლავენ, როგორც მე, ერთმანეთს კი არა. ამას რა გქონდა? ერთმანეთს კი არა, ანუ ბრიდავენ ის წითლებში რო არიან ადამიანები, ისინი საბაროდოდ ბრიდავენ, იმიტომ რომ აგე წითლებში ხედავ ქვემოთ ადამიანს, იარაღი დადის და ჭიხ-ჭიხ-ჭიხ შვება. და ჩვენ უნდა დავემალოთ, როგორც მივხვდი? თუ What? აი ეგ მომენტია, ხვდები? ანუ ცოტა ნიპაბრანილა სიტუაცია, ბრაჩიშკა, ცოტა ნიპაბრანილ. И всё? აუ ჩვენ გავიარეთ? ეს ამას ძინავს. ვლენ არ დამომენატრა, ეს Squid Game მომენატრა ჯანდავა. так, поздравляем, вы зашли. ანუ გილოცავთ თქვენ გაიარეთო.
ვრემე ოდიხა, ვრემე ოდიხა, ანუ შესვენების დრო მოვიდა, ანუ შევისვენოთო, ერთად შევისვენოთო, ხდები, ანუ რაღაცნაირად. დაისვენეო, დიახ. Так, ეს რაღაც ძალიან ცუდად მიყურებს და აი რა უნდა ძმობა ზაფჩე, ბრაგინა papa. გამანებე თავი, გეხვერწები. Тади шорс. Так, всё, дубинка макс, ай сад да мерха. Так. Ар уна гардавицолот, аравитар შემთხვევაში ჩემო უცნაურო ამხანაგო. Вообще ар уна гардавицолот. Ану, мокудит კიდე можно, мара гардасულება ყველაზე опасная. Ну, როგორც ვიცი. Дади, дади шორი და ასე შემდეგ. Так, ჩვენთვის спокойнат видгет. არავის ვკიდებთ ხელს, არავის ვკიდოს ხელი. ჩვენ გავარდ, გაიგე, არაფერს ვაშავთ, აი ვაფშე, პრო ჩვენს პოჩი ძეგლები გავარდ, ხელში გვიკავია, ო დაგოი, დიდი დუბინკა. Всё, браним, ну ситуацию. Макен ვაკვირდებით, ხო ასე ხარ, თითქოს და ჩვენ ვართ აქ. მაგრამ მე მგონი ესე არასაინტერესო იქნება, წამო ვინმე მოკლათ. გავჭედეთ, ხო ასე ხარ, ბოლოს გავჭედეთ. აი აი ეს, აი ეს ჩიპინკოსა მოკლათ, ან ეს, აი ეს. აი ესე. კაი, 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 всё, ვიხუმრე, papa, რა, ეს რა პრინციპიანი იყო, то. მოდი აი ეს, აი ეს გავაგოროთ. გავაგორეთ, გავაგორეთ. შეულებრივად გავაგორეთ და ეხა ჩემზე აქვს, ხო, აქცენტი ამ პატარა შიმპანზეს. და გასაგებია, გასაგებია. ერთი გავაგორეთ. Ну, როგორ იცი, უკვე გაგორებული იყო, просто ჩვენ ანუ ხელი უკარით, რა. ვთქვით, რომ all is well. დაწექი, ბრატუნია, და აუ ეს ეს ხმა ნერვის მიში. ეს ჩემთან მოდის? დაშე, მოდი, მოდი. მოდი, სადა ხარ? აუ, მე რა კაცო ვარ ბოლო წამებზე რო ის დუხი მომი, იმა ბოლო წამებზე. Come here, my friend. მოდი. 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 აი, დავაკელით ცოტა. მოდი, მოდი ახა. სადა? როდის? აი, შეიძლება მაინდი დავაკელი ამას. Ну, ჩვენ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არა ჩეულებრივი, ჩეულებრივი მოტივით. გადავრჩით, ეს რა კაცია დაცვა? ეხლა გამოვიდა, სადაც კუთხეში იყო შემალული, რომ ვწობე ნიბრანილი ნუ სიტუაციო. Так, ეხლა ხატვა არის, როგორც მივხვდი? ალიზველაძემ, ალიზველაძემ. Так, პეჩენია უნდა უქნათ, ბაზარი არა. აი პეჩენები ვაფშე მაგრად მომენათ. აუ, იმას იარაღი რო უკავია, იმედია ყვილად არ დაბრიდავს, ხო ხალხს? ანუ აი რო იხული გნოს და ყვილად, всё, ჩვენ გავიარეთ. ყვილად რო დაბრიდოს, შეგო ფანი აი ნახე ნახე როგორ ამოწმებს ბიჭო მინა უყურებს დაბრიდა ჩემი დედას ჩვეულებრივად ბიჭო აუ რა ცოტანი ვართ დარჩენილი ხადაო ძალიან ეს ჯუშა მოწქუ სკოკა ბა ტიჩი პეჩეს სიმ შვიდი კაცი ვართ შვიდი კაცი ჩვეულებრივად არადა ვაფშე არ იყო ძნელი თო ნუ თავიდან ბლომად ვიყავით სიმართლე რო გითხრა საერთოდ ეხა რომელ სერვერზე შევედი, ანუ ჩავწერე სკვიდიემი, რომელიც ამოაგდო 9K ადამიანი იყო ამ სერვერზე. იმენა ჩვეულ, ანუ იმენა თამაშობს რა დღემდე მაინც ხალხი, ანუ აქტუალური არის. ოი ბლინ, და მე მგონი აი აქ უკვე всё დაგვერხა ვაფშე, საკაიფოდ. ეს ხა სადგას. ის ნახე ქვემოთ არის წითლებში, ანუ ვინც შავა იქ კლამს, ხო? უზლი არ მოკლა. ნახე, ქვევით არის დარბი სადღაც. Так, окей. Оп! Оп! გაიარეთ ძმებო. წამებია დარჩენილი. Оп, оп. მე მგონი აი ძალიან ცოტანი რო დავრჩით, სადღა მივალთ ტოპამდე. კი მივალთ, მაგრამ რამდენი კაცი უნდა მივიდეთ? ორი კაციტო. რაღაც აი მაგითო ვიძახი, მე მგონი აი რაღაც აი აპასნია უკვე ეს. ოი. აჰა, всё. სამი კაცი გავედი. სულ რაღაცა სამი კაცი. რა პონტია, კამპოტია. კამპოტი ასორებს. მაგრამ მე ვასება კამპოტი შენ ძმობა სპეციალურად. ანუ სამი ადამიანი გავედით თუ? 1 2 3. ნუ ეს მეოთხე დაცვა. ერთი ვაფშე დაცვას რო დავაყაროთ ძმობა ზაფიცებ. ეხა დაცვას რო დავაყაროთ არა, არ არის ეგ ვარიანტი? და ყველა ავიდა სართულებზე, რათა
რათა რა ხდება? კიდე ისა საშინელთა ღამე დაიწყო, ოკეი. ჩემთან რატომ მოდიხარ, იგარი? ერთი რომ მოკლა და ერთი ერთზე რომ დაუჩე ვინმესა, მე მგონი კაი იდეა არის, მაგრამ მოკლავ რო. აი. დავაი, დავაი, ძმა იმას დააყარე. ვახ, დამაკლო. დამაკლო. ბრო, აუ, დაცვა სადღარ? დაცვა იმენა გვიყურებს ხო, მაგარს кайფობს ხო იმენა? ბიჭო, მაკლებს, ეე. ძან დამაკლო. აი, გაიძო იმას. მე მგონი ის მოკვდა. მე მგონი ის მოკვდა და ეხლა მე ერთი ერთზე დავრჩით მე და ჟორჟიკა. არა ჟორჟი კარგი და ძმობა, არაყვე, არაყვე, არ ჯობია ფინალში მივიდეთ ერთი ერთზე, როგორც ფილმში. მე ვიყო რაჩკაპურა. წეთისენი. შო, ანუ ორი კაცი დაურჩით. ბლინ, ძალიან ადვილია, ადვილი გახადეს კი არა, ანუ ხალხი ვეღარ თამაშობს, მე მგონი. ადრე ტოპში რამდენი კაცი მივდიოდით, ერთი მე 12 სული ჩვეულებრივი ჩვენი სუნკებით. აუ, ეხა ერთი ერთზე თოკიც უნდა ვითამაშო ამ ჭმპლრს. აქ თოკი როგორი არც მახსოვს. და აი. ნახოთ, რაც იქნება, იქნება, რა უქნათ, ბრაჭიშკაბა. ჩვენს ხედავ რა დაემართა Squid Games. აუჩი. დავარ. ვაიმე, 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 ვაიმე. დავაი, დავაი, ვაცკაპუნებს, ვაცკაპუნებს, ვაცკაპუნებს. არ გვაინტერესებს, არ გვაინტერესებს. დავაი, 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 დავაი. თითი მეტკინა, თითი მეტკინა, მაგრამ ნორმალიოკ, ნორმალიოკ. ის იმენა ადის ხო თუ არა ჩემსავითა? მაგრამ მეტი გვინდა, მეტი გვინდა, მეტი გვინდა. არა, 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 არ მგონია შანსი იყოს. რაღაცნაირად მომენტში პატარათი დავიბენთ. აი, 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 აი. რიგზია ყველაფერი, რიგზია ყველაფერი. ჩინეკე. მოვიგეთ ხო, იასნა. შეიძლება კიდევ ცოცხალი ხარ რა ამ ყველაფერში, იასნა. ის მოკვდა? მოკვდა ის, თუ არა? ის ცოცხალია ბიჭო. ბალინ ის ცოცხალი, ანუ ნიჩი 10 მორჩა? და კარგი. არ ვიცი რამდენად საინტერესო ერთი ერთზე, მაგრამ ეხლა ის არის ხო? შაშკებიდან გავაგოროთ, გავაგორებთ. ჩვეულებრივად გავაგორებთ. ეს დაგონჩა საფუმრეთ ხო, შარკები არ უნდა დაგვიმთავრდეს და ასე შემდეგ. გასაგებია, გასაგებია. 5 რაუნდი. ოკეი, my friend. Ну давай. Так, чотни, давай чотни იყოს, ან ევენ. იმენა ევენ. ვა, წავაგე. ჩოტნი არის 2 4 6 8 10. აი ხა იქნება ჩოტნი. ნი ჩოტნი არის ხოაზე ხარ რა? დავაი ნი ჩოტნი ხა. აი. ჩოტნი მე დამოვაგდო. კიდე ნიჩოტნი. ნიჩოტნი თქო. აი, ჩვენიერი. აი ხა ჩოტნი იქნება. აი ხა რამე ისეთი გვაწყობს რა, 2 4 ხვაზე ხა. ბრანი, ნუ. ა? ჩვენიერი. შო მოვიგე? შო მე გავიმარჯვე. ის ჭუჭულიკაც გამოიმარჯვა თო? აი, ჩინეკე! აუ, დაცვა რა კაცია? იმია ბოლომდე მივედით. იმენა უეჭველი ლაიხაძე, ბრაჭიშკა, აქ იმენა ბალენშკობა მიდის სერიოზული. როგორ დავაკლო ამ მაიმუნსა? გარდავიცვალე, პაპა. გარდავიცვალე, შენ ძმობას ვიცავ.
მე როგორც იმ კინოში გაიჩნდა, ხო იცი თავი რომ თავი მოვიკალი რა იდეაში რა. ბალინ, აი ესეთი პატარა სერია გამოგვიდა, მაგრამ მე მგონი საინტერესო, იმიტომ რომ მივედით იმენა ფინალამდე, იმენა ფინალში გარდავიცვალეთ, აი იმენა ჩინეკე მოხდა, ხვდები მე ჩინეკე. და არ ვიცი ბრაჭიშკა, ღირს კიდე ამის გადაღება? თუ არ ღირს და თუ ღირს იქნებ რამე ისეთ სერვერი, სადაც ვაფშე მაგარი განახლებებია. მაგრამ იდეა შესაძლებელია განახლება გამოვიდეს, როცა გამოვა უკვე მეორე სეზონი Squid Game-ის და იქიდან ახალი თამაშები ხო იქნება მაგ სერიალში და ეს თამაშები რომ Roblox-ში შექმნიან. Может быть, არ ვიცი, დაწერე აუცილებლად შენი იმენა უდადესდიდებული აზრი და მე აუცილებლად რა თქმა უნდა ვკითხულობ ყველა კომენტარს. მე კიდე ბრატიშკა დროებით გემშვიდობები. ეოფ და წარმატებულ საღამოს გისურვებ. ან დღეს, ან დილა მშვიდობისა, ან დილინებისა, როცა უყურებ მაგ ვიდეოს. ნიაო.